სალამი მეგობრებო, როგორ ხართ? ეხა მოგიყვებით TikTok-ში რატო გავქრი YouTube-დან დროებით, ხა ეს დროებით გაქრობა ყველა ვქრია TikTok-ში და კიდე მოგიყვებით რატო დამედო ერთდღიანი ბანი ვაფშე ყველა სერვერზე და რატო მაგ ეხა გვერდით 0 მოგება, 0 კილი და 0 ბედით გატეხვა. არა და რეალურად ძალიან კაი მოთამაშე ვარ ბედვარსის და ნებისმიერი მინი გეიმის. თან მოდი დავიწყოთ თამაში და თან მოვყვეთ რატო, სად, როგორ რანაირად გავქრი. დავაი დავიწყოთ რაც მენდობზე არჩევს, წითელი ვიქნები, კაი. იტოქში ერთი მშვენიერი დღე არის, როცა ბრაულერის მესამე ეპიზოდი დავდები. ჩემ პოინტში მივდივარ ეზოში. და ვირუსი გამომყვავ რა გვეუკნიდა სადარბაზოში რა. ვირუსი მომყვება თავის პოინტში და მომცა რა ვირუსმა, ხო და სიცხეები მქონდა. სკოლაში არ დავდიოდი, რა მეზარებოდა კაცო, სიცხე მქონდა. ძილივ შევართე კომპიუტერი დღეს 21 თებერვალს, 23-ში კონკრეტულად 25-ში მაგ გამოცდა წერები. რა მოხდა? ხო, მაგ გამოცდა წერები, სადაც დარხეული მაქვს ბრატ. იმიტომ რომ არაფერი არ ვიცი. ხო, ასე რომ დროებით ბრაულერიდან მაგიტო გავქრი. იმ თემაში სიცხე მომცა, მერე სპაიკი გაგვიგიჟდა. რამოდენიმე ბრაულერმა გვითხრა რომ ნახვიო, გადი იქით გამანებე თავიო. ანუ წავიდნენ რა, მე კი აი არ დავაკავე რა, მეც რატო უნდა დამეკავებინა, თავის ნება იყო. ხო და გვჭირდება რამოდენიმე ახალი ბრაულერი, Discord-ზე მომწერეთ, ავპინა იმაში, ფუ რა ქვია, ბლინ. ოი, მე ძალიან ბევრი მომიგროვდა. იმას ბიჭო, რა ქვია? იტოქში ავპინა ვერა, მაგრამ იმას უზავ რა. რა ქვია? იტოქში არ მადარდ. სადღაცას დავწერ რა. ძმავ, სად გადააშენა უკვე? ყუთუ დავახვედროთ სად. ხო და სადღაც დავწერ იტოქში Discord-ს მომწერეთ, შემეხმიანეთ ხალხო, ვისაც ბრაულერში მონაწილეობა გინდა. კიდე ვინმემ თუ იცით, რა, რო არ დავქლაჩე. ახალი ბრაულერის მაპი თუ იცით და როგორ დავაყენოთ Dutch Place რომ აქ რა. ვინმე თუ იცით, მაგაზეც მომწერეთ, შემეხმიანეთ, არ ინანებთ. მონაწილეობას სადაც მიგაღებინებთ. ეს ვერ არის მე მგონი თავის მოწონს. ეხა გადაურაშავ ამას და ლაპარაკს გავაგრძელებ თორე რო ურაშავ ბრატ ისე ვერ ვლაპარაკობ შმენა. აშენდა? არა. ვაიმე! ფუშ, კარგი ბატი. ხო და ეგ არის რა ვირუსმა მომცდა, მიტომ ვერ ვიღებდი. მერე კიდე ახალი პრობლემა ხალხო. ზუსტად მეორე დღეს ინტერნეტი გამეთიშა ძმა. სახლში გამეთიშა ინტერნეტი, ანუ ხალხი, აი ხო ხედავთ როგორი მაგარი ბედი მაქვს გაის. და ეხა როგორ არ უნდა დაალაიქოთ ეს ვიდეო იმენა რა, 42 სიცხით წერა ამ ვიდეოს. კაი ხო ხუმრობ მართლა კი არ წერა ასე ამხელა სიცხით. ხო და ეხ გადამიარა ცოტა სიცხე, თორე მაგრამ დედაჩემი არ გამაჩერებდა კომპიუტერი. სიმართლეს არ ვლაპარაკობ, ტყუილია ეხლა ხო ყველაფერი. მოიცადე. ვაიმე, რა ქლაჩი გავაკეთე, დამოამეთ. უეჭველი ვიცი რომ ეს ჰა ნუ ბოშენ აა დეიტროლე. ოპ, გადავედით აქ. აა, პროჭიკ. აუ, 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 ნელა არ გამარტყა ძმა. ყველა მოგოდილია ბიჭო. კაი, აი ზუსტად მაგიტო მაქვს მოტანილი TNT ძმა. ეგ არის, აი, ეგრე, ეგ გამეიც. ხო და მერე ინტერნეტი გამითავდა, მაგიტო ვეღარ ვდებდი ვიდრე. მეთქი გამიტეხა თქო და უნდა მეგინებინა. მაგიტო ვეღარ ვდებდი ვიდეოს. მერე რამდენიმე, ნუ იტოქს ძალიან ბევრი პრობლემა მქონდა. ეხა პროსტა ვითამაშოთ რა, მონატრებული მაქვს და ეხა რატო დამედო ერთდღიანი ბანი ბრატ, მაგაზე ვიბაზროთ ეხა. ეხა ვიღებდი ზუსტად ესეთ ვიდეოს რა, 15 ჯერ ჩამეშალა კადრი. ჩემ პოინტში ვიღებ ვიდეოს, აქვე მივიდა იმასთან? და ვინმე ხო არ მოდის. რა მოხდა? კაი, კაი, ჩემო ძმაო, კაი. აა, შენ ზანგობა. მოდი ლამაზო. კაი ძმა, ნელა არ გაგეღვიძოს. ლურჯი მოკვდა? ოი, ლურჯი გათავებულა ჩვენი ძმა და მეგობარი. პროსტა ჩემთვის ვთამაშობ რა და შენ ნუ ჩეთები გაქვო, გადი იქითო და ყველა სერვერზე დამადეს ერთდღიანი ბანი ძმა. ეხა ამ სერვერზეც კი ძლივ შემოვედი. კი ბატონო, ვერ არის ეს ხალხი რა რა ეს ჩათი. რამე მეტყობა ჩათით რო თამაშობ ხალხო? ჩვეულებრივ ორი წლის კი ორი წლის ვა! შეპიდარასტო შენ. შეპიდარ. ახ შენი კაი, მე შეპიდარასტო. პროსტა ვითამაშოთ ეხლა და ჩემი თამაში გავახმოვანოთ. ა გრინ რა ფერები დავრჩი სხვათა შორის რომ რამე ვიცოდე. ოხ შენი კაი. მოვიდა ის ბიჭო, მოვიდა ეხლა რა გავქნათ? მოვიდა ხო? მოვიდა, იასნა, მოდი მამასთან. აი ამას უნდა დაადონ ბანი, მე კი არა. ნახე ბიჭო ტიპი რას თამაშ. მიდი გატეხე გრეი, მიდი, ყოჩა, ყოჩა. ნახე, ნახე, ნახე. ტიპი რანაირად თამაშობს. ტიპი რანაირად თამაშობს და მე დამადეს ბანი ძმა. ამათ ესენი ვერ არიან მე მგონი თავის მატოზე. მე რაზე ვადებ ბანს, ყველაზე ბანს მოთამაშეს. ლურჯი არის, აი წითელი ვიქნები ის. ერთ დღეს და მე დაგემშვიდობებით ხალხო, იმიტომ რომ რა მაგ თემაში მოვედი, რომ დაგლაპარაკებოდი თქვენ რა. და ბრაულერში მონაწილეობა თუ გინდათ ხალხო, მომწერეთ Discord-ზე. სახელს აგერაც დავწერ, აი. აგე ძმა. ვაიმე ეს არა. აი ეს არის ჩემი Discord-ი, ვერ წერ, მაგრამ კაი. ეგ არის და კიდე დავწერ კომენტარებში Discord-ის სახელს და გამოვაგზავნოთ ყველამ friend request და მიგიყოთ. ბიჭო, რატო ბაგავს ამ სერვერზე ყველა მთელი ცხოვრება ბაგავს ამ სერვერზე. სამი ფერი უკვე განადგურდა, რანაირი სერვერია ძმა. აკლია ამ სერვერის მაგარი კვებხობა სერვერი კი არა. არავინ არ თამაშობს ამ სერვერზე ესე დებილების გარდა. ანუ მე მადებ იმ ბანს, ბიჭო, მაინებელი თუ იცით, დონატ ესენები თუ იცით, აი ვაფშე ყველაფერს დამადეს ბანი ჩეთერი ხარო ძმა, მე მეუბნება რომ ჩეთერი ხარ. მე ვინ უნდა მითხრას, ვინ უნდა მაკადრო ვაფშე რომ ჩეთერი ვარ, ნუ დიდი PUBG-ში თუ გამოვიყენე ეგ ეს ადრე. ჩემ ძველ ვიდეოებში. ოპა, ოპა, ხო, კაი. პრობლი ბრიჯინგი, ბრატ. ეგრევე ხა წავედით, ჩეთერი მოდის თქვენს. ანუ ხუთმა კაცმა დამარეპორტა იმის გამო, რომ ზევიდან გადავურაშე და ძალიან ტირიან, ანუ მაინტერესებს ეხლა აქაც ზევიდან ბრიჯიდან თუ დამადებენ. ტიპი რას აკეთებს? შოკირებული ვიქნები ამას თუ მე გავუტეხე ეხლა ეს. მაგრამ იმ ხელაზე ავშენდი ძმა, იქ თუ ეს ამოშენდა ბლოკები არ ეყოფა ძმას, ჩემი კაი. სტაკს დავითრებ კიდე და წავედი რა. ნუ ერთი ესე დავითრებ კიდე მაინც რომ რამე იყოს. აქ ჩავდევი ხო წეხანის? არა. აუ, სად ავშენდი მეც, კაი დებილი ვარ. მარტო პინკი და გრეი დარჩა ძმა. რა ბანძობა სერვერია ცეჩი. მუხამს კი კარგავს თამაში. ნე, პროსტა ზევით გადავშენდები, ეხლა ლამა. აი, ტიპი რას ნუბობს. რა მშივცა უშვილო რამე ხე. ტიპი იმენა მაგარი ჩმორიკაა ჩემი კაი ნიკალაი ბაბუგაიმი გაძაიმი. ეს ცხოვრებაში არ დავიცავ ბაზას. კიდე ერთ ვიდეოს დავამატებ თუ არ დამეს არა. ერთი აქედან ჩავოგდოთ, მეორე იქიდან. არა, მომკლა ბლინ, მომკლა ძმა. არა და ტიპს ავუფეთქი უეჭველი ბაზა გვხდა. მე მილიარდი TNT-ც უნდა წახვიდე მაგის ბეისში. აქ ფაიერბოლებს აქ ესე ფაიერბოლი დავითრიოთ, TNT, აუ TNT დავითრიე შემთხვევ. ბლია. აი აღარ მინდა მაშინ აქ აღარაფერი. არა, მეთქი ბრონზს დავითრიოთ ხო და ესე ჩავუხტებით ხო, მაგრამ ჩემი ფეხები TNT ვიყიდე შემთხვევით. ეს ქული თუ რა ებიზერება ძმა ჩატში. კიდე არ მოჩენილა და მე ვიდეოს ვიწერ. მოდი ძმაკაცო! რა? ჩეთერი თუ არ იყო როგორ დამარტყა ჩემი კაი? აი ჩეთერი თუ არ იყო მითხარით და როგორ დამარტყა. და მე მეუბნება ტიპი, რომ ჩეთერი ხარ, ბას გადებ. უეჭველი თან. შენ პიდარასტო შენ. ანუ იტოქში ეს იყო ჩვენი ვიდეო, ნახვამდის გაკოცეთ ყველას, ჯიგრები.